განაგვიანებად არჩენების არასწორი განთავისუფლების შედეგია, რომელიც იწვევს დაბინძურებას, დაბინძურება გარემოსთვის ერთ-ერთი მთავარი საფრთხეს წარმოადგენს და ეს საკითხი მრავალი ქვეყნის დღისდღეობით დგას. პროექტი სიტყვის თავისუფლება გრძელდება გიორგი ბოლქვაძე გარემოს დაბინძურების შესახებ გვერდება სტუდიაში და ამ თემას უფრო ფართოდ მასთან ერთად მიმოვიხილავთ გიორგი საგამომშვიდობისა. ძალიან მნიშვნელოვან თემით მოხვედი დღეს ჩვენთან ერთად გარემოს დაბინძურება და ზოგადად გარემოს თითოეული ჩვენგანი სვალია რა მოგესალმებით პროექტში. მოგესალმებით გიორგი და საინტერესოა რომ გადაწყვიტე ამ თემაზე ზოგადად საუბარი და როგორც ვიცით სიუჟეტიც გაქვს მომზადებული რა იყო შენი შთაგონების წყარო ამ სიუჟეტის თემას შესაძლოა შეეჭიდე. აი პირველად რო დავიწყოთ ან მაგალითად ბოლო მონაცემებით სოფლიო ოკეანეში 7 მილიონი ტონა ნარჩენი ჩაედინება, რომელიც ასე ვთქვათ ძალიან დიდ პრობლემა, რომელიც ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს ზოგადად როგორც ზღვის და ოკეანის ბინადრებისთვის, ასევე ზოგადად პრობლემას წარმოადგენს შემდეგში ეს ნივთიერებები და ის ნივთიერებები, რომლებიც წარმოიქმნება აქედან. ასევე არის ჩვენს რეგიონშიც ეს პრობლემა, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენს რეგიონში არ ითვლება რამდენ არ რაოდენ რომელიც დინარჩენია ხდება ჩვენს გარემოში, თუმცა სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანას და ჩვენს რეგიონს უფრო მეტი უჩდება ასე თქვა გადასახადები ან ამასთან ბრძოლაში, ვიდრე ან შესაძლებელია მოწესრიგება. გიორგი, საინტერესოა, მოკლედ გავიგეთ შენ ამ თემის ინტერესი რამ გამოიწვია, გარდა იმისა, რომ შენ ამ თემაზე ბევრი რამ მოიძიე, სიუჟეტიც მომზადე, გარდა ამისა, რითი ხარ ამ პროცესებში შენ თვითონ როგორც მოქალაქე ჩართული? ხო, ან მე როგორც მოქალაქე, როგორც სტუდენტი, ვცდილობ რაღაც ჩემი რესურსი მაქსიმალურად გამოვიყენო. დღესდღეობით ბათუმში მაქვს, ასე ვთქვათ, ბათუმის ეკოკლუბი შექმნილი, რომელიც მდებარეობს მებედავაში 57-ში, თავისუფალ ჟურნალ სახლის, ასე ვთქვათ, ტელევიზიის მეზობლად. დიახ, აქვე პროექტია და სადაც მსგავსი თემით დაინტერესებული ახალგაზრდები ვიკრიბებით და ყოველ კვირეულად გვაქვს სამუშაოს შეხვედრა, შემდეგ აქტივობები არის როგორც გასულითი აქტივობები, დასუფთავება, მცენარეების დარგვა, ყოველ დღეს რომელიც არის ასე ვთქვათ განუსაშრულოვანი ჩვენ საციკეთოდ ვიყენებთ ამას და ასევე გვაქვს ცნობიერების ამაღლებს კეთდათ ჩვენ თანატოლ განმათლებელთა ტრენინგებსაც ვეწევით ასე ვთქვათ და ის სტუდენტები თუ მოსწავლეები რომლებიც გვერდებიან შემდეგში გააქვთ ეს ინფორმაცია და ასე როგორც გააღნიშნეთ სიუჟეტი გაქვთ მომზადებული ამ თემასთან დაკავშირებით, ჩვენ საინტერესოა რაზე გაკეთდა და აქცენტები სიუჟეტში რა თქმა უნდა მაყურებელი ნახავს ამ ყველაფერს, მაგრამ ეს მთავარი აქცენტები, რომელიც სიუჟეტში არის გამოსახული, რომელიც შეიძლება არ მოხვდა სიუჟეტში და ისე შეგიძლია მაყურებელს უთხრა, ყველაფერი შეგიძლია. კი, პირველში ანუ მთავარი აქცენტები არის გაკეთებული ზოგადად მოქალაქეების ჩართულობაზე, მოქალაქეებს რა წვლილი აქვს რეალ გარემოს წინაშე, ასევე კანონმდებლობა რამდენად ეფექტურია და ზოგადად ანუ თვითონ მოსახლეობის აზრი გამოკითხვის ჯანსი თუ თვითონ მოსახლეობა როგორ უტიება, ანუ თავიანთ. დიახ, გიორგი, მაშინ ნახოთ ჩვენ მე მომზადებული სიუჟეტი, ჩვენ დავბრუნდებით და შემდეგ გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს. ნახოთ. რეგიონს ათეულობით წლების მანძილზე საერთოდ არ ქონია და დღემდე არ აქვს სანიტარული ნაგავსაყრელი, რომელიც ყველა გარემოს დაცვით პრობლემატიკას წარმოადგენს. დღეს არსებული ნაგავსაყრელი არის შემოუღებელი. იქ უამრავი ცხოველი იკვებება ამით და საბოლოო ჯამში მათი პროდუქტი ჩვენს წლების რაციონში შედის და ეს არის გარემოს დაცვით პრობლემა, რაც ჯანმრთელობის კუთხეა პრობლემაც ის, ეს არის ფაქტი და ამ კუთხით კონკრეტული ხელმძღვანელი გასატარებელია რა. წინადადგმული ნაბიჯი რაც არის პლუსი რეგიონისთვის ის არის, რომ ცეცხლში შედება სანიტარული ნაგავსაყრელი, რომელიც ყველა გარემოს დაცვით საერთაშორისო ნორმას უპასუხებს. ძალიან მნიშვნელოვანი და წინ გადადგმული ნაბიჯი იყო, რომ ქვეყანამ 2015 წელს მიიღო და დაამტკიცა ნარჩენების მართვის კოდექსი. ამიტომ მნიშვნელოვანი იყო სამოქმედო გეგმა და სტრატეგია, რომელიც დაიდო უკვე მოგვიანებით. ნარჩენებთან მიმართებაში როდესაც ვსაუბრობ, დავუშვათ მუნიციპალური ნარჩენების მართვის გეგმები, რომლებიც ეს სახსნაშავი, რომ ყველა მუნიციპალიტეტს ამ ეტაპზე არ აქვს შემუშავებული, ხო, რამდენიმე რეგიონი კვლავ დარჩენილი ამ გეგმების გარეშე. პირველ რიგში მნიშვნელოვანი რომ ამ შეიმუშაონ ესეთი გეგმები და მეორე მხრივ ვინ შეიმუშაო ინ მან აღასრულოს.
ჩვენ მხარს უჭერთ საქართველოში ნარჩენების დახარისხებისთვის საჭირო პროგრამების ამუშავებას. ერთ-ერთ მათგანს თქვენ ჩემს უკან ხედავთ. თუმცა მხოლოდ ჩვენი ძალისხმევა ამ პროცესში არ გამოიღებს სათანადო შედეგს. ეს არის ყველა ჩვენგანის, თითოეული მოქალაქის პასუხისმგებლობა. თქვენ უნდა შეიტანოთ თქვენი წვლილი ნარჩენების გადამუშავების პროცესში. ამისთვის კი საჭიროა მოხვიდეთ აქ და შესაბამის მოწყობილობაში დაახარისხოთ ნაგავი. მოქალაქეთა დაჯარიმება დაბინძურების შემთხვევაში საკმაოდ აქტიურ ფაზაში შევიდა, შეიძლება ითქვას. გამომდინარე იქედან, რომ გამკაცრდა კანონი ნარჩენების მართვის შესახებ. მიმდინარე წლის განმავლობაში 11 საჯარიმო სანქცია დაწერილი, პრაქტიკულად უმეტესობა ფიზიკურ პირებს ეხება, ანუ ეს ის ხალხია, ვინც ანაგვიანებს გარემოს. შეიძლება ითქვას მოსახლეობის მხრიდანაც, ზოგადად საზოგადოების მხრიდან აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ჩვენის მიერ ჩატარებული ღონისძიებები, იგივე კანონის დაცვა და შესაბამისი აღკვეთი ღონისძიებები პრაქტიკულად არის საკმაოდ შედეგიანი. დაუმიზნეთ ურნას და გაუფრთხილდეთ გარემოს. თქვენი აზრით, სხვისი დაგდებული ნაგავი უნდა ავიღოთ და გადავაგდოთ ნაგვის უნაში თუ არა? ვიცით რა შეა საქმე. თუ შევამჩნევთ 19 ამის შესაძლებლობა თუ იქნება, მაღაზი ყველამ უნდა ეზონოს. რა თქმა უნდა, ეს არის მოქალაქის პასუხისმგებლობა. სხვისი ნაგავი არა, იმიტომ რომ მაგისთვის არის სპეციალური სამსახურის ორგანოები, რომლებიც ასუფთავებენ გარემოს. ვინც დააგდო, იმას უნდა ავახებინო და გადააგდებინო. ეს უნდა გადააგდო, მაგრამ ვინ გააკეთებს მაგას, არავინ. ცოტა ამ ბოლოს გამოსტორდნენ, რა ხდება არ ვიცი. ადრე სადაც ვანკვალებდნენ, მაგრამ ეხლა უკვე ნორმალურად მიდის რა მოლაპარაკებები. ყველაზე მეტად რომელი ტერიტორიებია დაანაგვიანებული? ბათუმის ახალშემოერთებული ტერიტორია და ჭავები. ფერიაში არის, ეგეთ ადლიაში, მწვანე კონცხის მიმართულებით. არის თუ არა ქალაქში საკვარცხლო ნაგვის ურნები? არის. უბრალოდ ცნობიერება არის ჩემი აზრით დაბალი. გონია რომ გადანაწილება არის ზოგიერთ ადგილას არასწორი. ჩვენ არ ვარგივართ. ურნებთან ახლოს ვდივართ და ნაგავს მაინც ვიტყვით ქუჩაში. როგორ მოიქცეთ გარემოს წინაშე, ეგ ჩვენი გადასაწყვეტია. შეგვიძლია მოიქცეთ ასე. თუმცა ყოველთვის გვაქვს ალტერნატიული გზა. როცა შეგვიძლია ნარჩენი მოათასოთ იქ, სადაც ნარჩენის ადგილია. ნარჩენი უნდა მოვეთავსოს იქ, სადაც ამ ნარჩენის ადგილია, ნამდვილად გეთახმებით და უერთებით ამ პათოს. დიახ, გიორგი, საინტერესოა, რაიმე ცვლილება თუ აღინიშნება ამ კუთხით ჩვენს გალაქში და საინტერესოა შენ რაში ხედავ ძირითად პრობლემას, რა არის გამოსავალი და რომ შეაჯამო შენი სიუჟეტი ამ ყოლაფრით. სიამოვნებით ივანე, პირველი ცვლილება რაც ჩვენს რეგიონში არის დაფიქსირებული, ეს რამდენიმე დღის წინ იყო, ჩვენმა მაყურებელმა იხილა ეხლა პირდაპირ ეთერში, ანუ ის სეპარაციის ტენდი, სადაც მოქალაქეებს შეუძლიათ და მიიტანონ ნარჩენი და განათავსონ თავიანთ იქ, სადაც ნარჩენის ადგილია. თუმცა ასევე არსებობს მეორე ცვლილება, რომელიც კანონმდებლობას ეხება. ეს კანონმდებლობა არის ნარჩენების მართვის კოდექსი. თუმცა აქ ჩემი როგორც მოქალაქის და არა ექსპერტის შეხედულება ცოტა განსხვავებულია, იმიტომ რომ ვფიქრო რაღაც კანონმდებლობასა და მოქალაქეებს შორის არ არის ზოგადად სინქრონი, რომელიც უნდა იყოს. ანუ ჩვენ ერთი მხრივ შეგვიძლია მოქალაქეებს უთხრათ რომ დაგაჯარიმებთ, თუ თქვენ იდეაში ნარჩენს არ მოთავსოთ იქ, სადაც საჭიროა, თუმცა მეორე მხრივ შესაძლებელია არასაკმარისად და არა, ანუ ისე არ იყოს გადანაწილების ნაგვის ურნები ყველა სივრცეში, სადაც საჭიროა. დიახი, ჩვენ როგორც ნახეთ, იქ სადაც ფთავის წარმოადგენელმას თქვა, რომ ადრიდელთან განსხვავებით ეხა სიტუაცია მნიშვნელოვნად შეიცვალა, აღარ უთეთ მას. ჩვენ ამ თემას აუცილებლად კიდე არაერთხელ ჩვენი გაცემა დაუბრუნდება. გიორგი ბოლქვაძე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა გიორგი რომ იყავით ჩვენთან და მოგვიმზადე სიუჟეტი.